მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ქართლის სტუდიას, ამ გადაცემას გასვლა ჟურნალისტი დევნილებისთვის გაუძღობთ. მოგეხსენებათ 1 სექტემბრიდან გორის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ჩასახლებული დევნილების ქონების აღრიცხვის პროცესი მიმდინარეობს, თუ რა ქონება დატოვეს მათ ოკუპირებულ ტერიტორიაზე 2008 წლის შემდეგ და სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ამ გადაცემაში. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახავთ დევნილთა სამინისტროს წარმომადგენელი ბატონი როსტომ ყობაყიძე. მადლობა ბატონო როსტომ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მადლობა თქვენ. დატოვებული დოკუმენტების წარდგენა არის საჭირო, რა მიზნით ტარდება საერთოდ ეს დეკლარირება, სწორედ ამ კითხვებს შევეხებით ძირითადად და ამ და სხვა საინტერესო თემებზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, მაგრამ პირველ რიგში მოდით ყურადღება გავიმახვილოთ ბატონ როსტომ, რა მიზნით დაიწყო ეს დეკლარირება, რა არის ამ პროცესის მიზანი? მოგესალმებით თქვენს მსმენელს. როგორც თქვენთვის ცნობილია, 2018 წლის 1 ივლისიდან დაიწყო პროექტი ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული უძრავი ქონების იდენტიფიცირება, აღრიცხვა, დეკლარირება. ეს პროექტი მიზნად ისახავს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ქონების სრულად იდენტიფიცირებას, ასახვას ელექტრონულ ბაზაში და ასევე არსებული უძრავი ქონების, რომელიც უკვე შევსებული არის აფხაზეთის დევნილების მხრიდან, მათ გაციფრულებას და ელექტრონულ მოდულში ასახვას. როგორც მოგეხსენებათ, ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით გორის ტერიტორიაზე, მანამდე მოხდა წერომის ჩასახლების და ვის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული დევნილთა ჩასახლებებში ქონობრივი დეკლარაციების შევსება და დღეს ახლა თქვენ ვართ ამ წუთით გორის ტერიტორიაზე. ანუ ხდება ვერხვების ჩასახლებაში კონკრეტულად და მის მიმდებარე ტერიტორიებზე, რა თქმა უნდა, შემდგომ გადავინაცვლეთ ხაშურში, ქართლში, კასპში და ასე მერე გადავალთ ქვემო ქართლის მიმართულებით. ახლა ამის ძირითადი ამ დეკლარირების ძირითადი ამოცანა, რა თქმა უნდა, არის იმაში, რომ მოხდეს ხალხის მიერ დატოვებული ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული უძრავი ქონების სრულად აღრიცხვა, იდენტიფიცირება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და მერე სრულად აღრიცხვა და ასახვა ელექტრონულ ბაზაში. ეს მართლაც რომ კარგი საქმე კეთდება სახელმწიფოს მხრიდან და თითოეული დევნილი კარგი იქნება და ამავდროულად არადევნილიც, რომლებიც შეიძლება არ იყვნენ მუდმივ მაცხოვრებლები იმ ტერიტორიაზე, აქედან გამომდინარე სტატუსი მათ დევნილის არ გააჩნიათ, მაგრამ ფლობდნენ საკუთრებას, მათაც შეუძლიათ მოგზავნდნენ, შეავსონ დეკლარაცია და დააფიქსირონ თავიანთი ქონება. განადგურებულია ფაქტურად იქ ყველაფერი. რა დოკუმენტები არის საჭირო, რა მოეთხოვათ დევნილებს, როდესაც მიდიან დეკლარირების პროცესში, ანუ აღრიცხვის პროცესს გადიან, რა მოეთხოვათ, რა არის საჭირო, რა უნდა წარადგინონ კონკრეტულად ოპერატორთან, როდესაც მიდიან? ეს ძირითადი დოკუმენტაცია წარმოადგენს მდგომარეობის შემდგომში, რა ითქვა, საბინაო ჩანაწერები, ორდერი, მემკვიდრეობა, მიწის ნაკვეთებთან დაკავშირებით შევარდნაძის პერიოდში არსებობდა მის ხელმოწერით გაცემული სპეციალური ქონების დამადასტურებელი საბუთი, თუ იმის ეს დოკუმენტაცია გააჩნია და სხვა, ანუ ეს ყველაფერი ჩამონათვლილი არის მინისტრიის განებულების 31 წლის განებულებაში დეტალურად არის დაწერილი ყველა ეს დოკუმენტაცია. ამავდროულად ამ დოკუმენტაციის ჩამონათვალე დაკრულია ყველა იმ ადგილებში და ჩასახლებებში, სადაც ჩვენ უნდა ჩავიდეთ და მოვაქცინოთ ამ უძრავი ქონების აღრიცხვა დეკლარირება. და აქედან გამომდინარე, ასე თუ ისე ყველა დევნილი თუ არადევნილი საქმის პულშია, თუ რა დოკუმენტაცია უნდა წარმოადგინონ მათ აი ამ საქმესთან დაკავშირებით. ფაქტობრივად მათ, როგორც ვიცით, იქიდან არაფერი არ წამოუღეთ, არანაირი დოკუმენტაცია, უმრავლესობას, როგორც ჩვენთან საუბარში აღნიშნა ყავდა და ასევე ამ ჩამონათვალში არის საუბარი ორი მეზობლის დადასტურებას და წარდგენას აი ამ პროცესში. ანუ არის საკმარისი ეს ყველაფერი იმისთვის, რომ პიროვნებამ თქვას, რომ აი ეს ქონება დავკარგე და დავტოვე იმ ტერიტორიაზე. თუ ჩვენთან მოვა ესეთი პიროვნება, რომელსაც არ გააჩნია არანაირი საბუთი აი არსებულ ქონებასთან დაკავშირებით, აქედან გამომდინარე ჩვენ გვქონდა მოლაპარაკებები შესაბამის მუნიციპალიტეტებთან, გამგებლებთან, რომლებსაც აქვს მიღებული დავალება, რომ გასცენ შესაბამისი ცნობა, რომ ესა და ეს ამ ოჯახი ამ ადგილას ფლობდა შესაბამის ქონებას. ანუ ეს უთითებს ის ცნობოდა საკარმიდანო მიწის ნაკვეთი თუ საფრთხე მიწის ნაკვეთი. დაახლოებითი ფართობებიდან გამომდინარე. ეს არ არის ზუსტი აღრიცხვა, რა თქმა უნდა, ზუსტი აღრიცხვა მხოლოდ მოხდება აქილზე, სადაც იქნება აზიმუთი ნახაზები და ასე შემდგომ, მაგრამ წინასწარი მონაცემებიდან გამომდინარე, გამგებლები გაცევენ აი ამ ცნობას, რომლის საფუძველზეც ჩვენ უკვე ვავსებთ დეკლარაციას.
ჯგუფებში აი ვინ შედიან კონკრეტულად ამ სამუშაო ჯგუფებში და როდემდე უნდა იმუშაონ, როდის აქვს მათ ამ პროცესის დასრულება. ამ სამუშაო ჯგუფებში შედიან კონკურსის შედეგად აღვანილი პიროვნებები, რომლებსაც აქვს შესაბამისი გამოცდილება ამ საკითხთან დაკავშირებით. სავარაუდოდ კი არა, მე მგონი ისინი იმუშავებენ წლის ბოლომდე, სანამ არ დასრულდება ეს პროექტი. და ყველაფერი რაც არის დამოკიდებული ჩვენი მხრიდან, ანუ ამ ოპერატორების მხრიდან მაქსიმალურად იქნება დაცული. ერთადერთი იქნება მხოლოდ ჩვენი მოთხოვნა, რომ ყველა დევნილი თუ არადევნილი, რომელსაც აქვს დაგებული ეს სიტუაცია, რომ უნდა მოვიდეს ჩვენთან და შეავსოს დეკლარაცია, ხო რომ მოვიდეთ გააკეთონ ეს ყველაფერი. ნუ ხა ზოგში არის მეხილიზმი რა გაგებით, ვთქვათ, რომ აი რა შედეგს მივიღებთ შემდგომში, ზოგ კომპენსაციის რაღაც მოლოდინი, რომ შესაბამის კომპენსაციას აიღებს, არაფერი. ეს არც კომპენსაციას ეხება. ეს მხოლოდ და მხოლოდ ხდება, რომ აი არსებული ქონება დავაფიქსიროთ ჩვენ შევიყავთ ელექტრონულ ბაზარში და საქართველოს ელექტრონულ ლუკაზე მოხდეს მათი ასაფა, რომ ნებისმიერ ეს უცხოელი იქნება თუ არაუცხოელი, ნახოთ, რომ იმ ტერიტორიაზე ხალხი ფლობს საკუთრებას. აი სწორედ ამ მოლოდინებთან დაკავშირებით ჩვენ ვიყავით ადგილზე ასულები, ანუ ვერცხლის დევნილთა დასახლებაში, ნახეთ როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი და ჩვენ გვაქვს საშუალება ამასთან დაკავშირებით მომზადებული სიუჟეტის ნახვა. დარბაზში ოპერატორების ხედან 7 ოპერატორი და სათითაოდ შედიან ეს მოსახლეობა წარმომადგენლები. მიდის რეგისტრაცია გარეთ რიგის მიხედვით და სამინისტროდან არიან გამოყოფილი სპეციალურად ხალხი, რომლებიც აფიქსირებენ რა დაგვრჩა იქ, ვის სახლი ქონდა, ვის ნაკვეთი ქონდა, ყველას არ აქვს ეს საბუთები წამოღებული და მიდის ახლიდან დაკანონება. შემდეგ მოხდება ეს საჯარო რეესტრში და საკუთრებაში ექნება ამ ხალხს ეს იქ დატოვილი მიწები, ნაკვეთები, სახლები, ყველაფერი. დეკლარაცია ან მიიღო დეკლარაციობა იმ შესახებ, რომ ომამდე 2008 წლამდე სოფელ ქურთაში ფლობდი საცხოვრებელ სახლს და შესაბამის მიწის ნაკვეთს. ცნობა ქურთის მუნიციპალიტეტიდან გამგეობიდან რომ ნამდვილად ცხოვრობდი და ვარ იქ ჩაწერილი და მე მონიშნა იმ სახლის და საზღვრების, რომელიც არსებობს ამის რუკები UNICEF-ის მიერ გადაღებული თავის დროზე და იქ არის დატანებული ყველა სახლი ომამდე გზად იყო და ნიკვს ნაკვეთები და ამიტომ რაღაც სერტული არ არის ამის. ცნობები საკუთრების შესახებ, რომ ნამდვილად დაკარგულ ტერიტორიებზე ფლობდნენ გარკვეული ტიპის საკუთრებებს. თუ გააჩნიათ რაიმე კონკრეტული დამადასტურებელი თუ არა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტი გასცემს ცნობას. იმისთვის უნდა დაგვრჩიდეს, რომ მე პირადად იქ რომ ქონება მქონდა, არაფერში არ ფიქსირდება და არაფერში არ ჩანს. ეს რო საკუთრებაში მექნება, უკვე დიდი შეღებათი იქნება თუ სადმე რამე მინდება მოვითხოვო, ან ვისმეს ვაჩვენო, საბუთი მექნება და იქ. დავბრუნდით ეთერში ქართლის სტუდიის სტუმარში გახსენთ, რომ არის დევნილთა სამინისტროს წარმომადგენელი ბატონი როსტომ კობახიძე. ბატონ როსტომ, სიუჟეტი ვნახეთ, ძირითადად საუბარი იყო აქ 2008 წლის ომის შედეგად დევნილებზე. საინტერესოა 90-იან წლების შედეგად დევნილებს თუ შეეხოთ აი ეს მსგავსი პროცესი, რაიმე ფორმით თქვენ ახსენეთ, რომ აქვს მათ ხო გარკვეულწილად აღრიცხული ეს ქონება. ეს რომ დაგვიკონკრეტოთ ამასთან დაკავშირებით. მოგახსენეთ 90-90 წლის დევნილებზე, რომელსაც ამჟამად ესეთი რეზერვები ძულდენილებს, მათ უმრავლესობას უკვე შევსებულია ყველა დეკლარაცია, თუ ვინმე არის დარჩენილი ახლა ნუ არ ვიცი, ეგრეთ მაგრამ თუ არის ვინმე დარჩენილი, მათ შეუძლიათ მომართონ განცხადებით სამინისტროს და შეავსონ დეკლარაცია. ეს როდის მოხდა მათი დეკლარირების? ეს მოხდა სადღაც 2006 წლიდან, როცა დაიწყო ესეთი პაშენიკო პროგრამა ჩვენი სახლი და ამ პროგრამის ფარგლებში დაიწყო მაშინ ამ დეკლარაციების შევსება და ეს წელიწადია პროგრამა ჩვენი სახლი დასრულდა 2013 წელს. და ახლა ახალი პროგრამის მიხედვით უკვე მხოლოდ 2008 წლის დევნილებისთვის ხდება ამ დეკლარაციების შევსება, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, თუ ვინმე არის დარჩენილი ძველი დევნილი, ვინაც ხინვალის რეგიონიდან გინან აფხაზეთი და არ შეუძლია მომართოს სამინისტროს განცხადებით და განცხადების საფუძველზე მოხდება მათი დეკლარირება.
და თქვენ თქვათ ინფორმირებული ეს ინფორმაცია ვრცელდება აფხაზეთიდან დევნილები მათ საკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებას ყიდიან, ასხუსებენ, ეს ხდება სკაიპის მეშვეობით დამოწმება და ნოტარიულად დამოწმება და საკმაოდ არის აღრიცხული, ანუ ვრცელდება ინფორმაცია, რომ საკმაოდ ბევრმა გაასხუსა ეს ქონება ომის შემდეგ. თუ ფიქსირდება თუ ხსნენიათ იგივე მაგალითად ცხინვალის რეგიონის მაგალითად. მე მინდა მოგახსენოთ, რომ კონკრეტული ფაქტი ჩემთვის ცნობილი არ არის, თუნდაც ჭორის დონეზე კი რაღაც ინფორმაციები გაგვაჩნია, მაგრამ ოფიციალური დამადასტურებელი რაღაც საბუთი ამის მიმართებაში ჩვენ არ გაგვაჩნია არანაირი იგივე სიტყვებით ცხინვალის რეგიონი. ისევ ამჟამინდელ პროცესს დავუბრუნდეთ, დეკლარირება ხდება 2008 წლის ომის შედეგად დევნილების მიერ დატოვებული ქონების და რაც დარჩათ მათ ოკუპირებულ ტერიტორიაზე და ჩვენ როდესაც სიუჟეტი მოვამზადეთ, საუბარი იყო გარკვეულ მოლოდინებზე, მათ ნაწილს ჯერა, რომ ოდესღაც ვინმე აუნახავრებს მათ დაკარგულ ქონებას. რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს, წეგან თქვენ განმარტავთ, მაგრამ უფრო კონკრეტულად რომ განვიხილოთ და დაუვიწყოთ დევნილებს, რომ ისთვის ხდება და რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს. არის თუ არა შესაძლებელი, რომ ერთმანეთსაც მოხდეს რაიმე ფორმით ანაზღაურება ამ დანაკარგს? კონკრეტულად ესე იგი ძირითადად ესე იგი ამ პროექტის მიზანი მაინც კიდევ მეორე არის, რომ მოხდეს მათი სრული აღრიცხვა, დეკლარირება და ასახვა ელექტრონულ ბაზაში. ამის შემდგომი პროცედურები უნდა იყოს, რომ ესე იგი მოხდეს მოლაპარაკება საჯარო რეესტრანის აგენტებთან, რათა გავაკეთოთ და მოვხდინოთ ჩვენ ამ დაფიქსირებული ქონებების წინასწარი რეგისტრაცია. ამას აღნიშნავს, რომ ეს არის საბოლოო რეგისტრაცია. საბოლოო რეგისტრაცია უნდა მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ დაბრუნების შემდგომ. ისეთი იმედიც მაქვს, რომ ეს მოხდება ეს სიტუაცია და ჩვენ ტერიტორიებს დავიბრუნებთ. და უბრალოდ აი როცა მოხდება დაბრუნება ამ ტერიტორიებზე და ადგილზე უშუალოდ ჩავლენას ხალხი, აი ეს უკვე სანახევროდ გაკეთებული საქმე დიდად წარმოაწარგებათ მათ შემდგომში საბოლოო რეგისტრაციისთვის და დაიმკვიდროს თავიანთი ქონება. საუბარი იყო ასევე ევროპულ სასამართლოში წარსადგენად დამატების დოკუმენტაციის სახით იქნება საჭირო და ესეთი პლუსიც კიდევ ქართული მხარის, რომ აი ამ ადამიანებს დაკარგული ამ რაოდენობის ქონება. ამის გამოსწორება არსებობს საერთაშორისო სიტუაციიდან გამომდინარე, ეს პროცესის ვარიანტი სხვა შეიძლება გავიხსენოთ. მაგრამ არ ვიცი ახლა ეს თითოეული მოქალაქის უფლება ის როგორც წარმართავს შემდგომში თავის სიტუაციას, აქედან გამომდინარე მოკლედ მაგის მსგავსი ფაქტიც კი ჩვენთან აყოფდა, რომ ვიღაცას თქვა ევროპის სასამართლოში წარიდგინოს ეს დოკუმენტაცია და რაღაც მიეჩილოს სახელმწიფოს. თუმცა ქართული მხარე მოითხოვს სანქციების დაწესებას რუსეთისთვის და თუ იქნება ესეც ერთ-ერთი ნახოთ ამას მომავალი გვიჩვენებს. კარგი, საქართველოს უსაფრთხოების სამსახურის მონაცემებთან დაკავშირებით მინდა თქვენი აზრით მოვისმინოთ, როგორც დღეისთვის სუსმა გავრცელა ინფორმაცია, 8700 კვადრატული კილომეტრი არის აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორია ფართობი და 3800 კვადრატული კილომეტრი ცხინვალის რეგიონის მიმართულებით. ამ ფონზე შიდა ქართლში 103 სოფლის ოკუპირება მოხდა 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ და ჩვენ მოვიპოვეთ ფოტოები ერთ-ერთმა ადგილობრივმა გამოგვიგზავნა. კონკრეტულად აჩაბეთის ფოტოები არის, სოფელ აჩაბეთის, სადაც absolუტურად განადგურებულია ყველაფერი, არაფერი აღარ ჩანს, ფოტოების ადასტურებს ამას. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამ სოფლებზე? გავცადოთ ასევე ინფორმაციაც, რომ რუსული ბაზები კეთდება ქართლის სოფლებში. რუსული ბაზების კეთება იქ არ ახალია, ეს ყველამ კარგად ვიცი და რამდენიმე ბაზა უკვე არსებობს რუსეთის მიერ გაკეთებული ამ ტერიტორიებზე. რაც შეეხება განადგურებულ სახლებს, ამ ეტაპზე ჩვენ სარგებლობთ მხოლოდ 2007 წლის ორთოფოტოებით, აეროგადაღებების საშუალებით, რომელიც ასე თუ ისე მაინც ჩანს ეს სახლები და ყველა ეს შენობა ნაგებობები, რომელიც მაშინ არ იყო განადგურებული და დევნილებისთვის ეხლაც უფრო ადვილია, რომ აი ამ ფოტოს საშუალებით უფრო ადვილად ახდენენ იდენტიფიცირებას აიანთი მიწის ნაკვეთი იქნება თუ საფკარი. ახლა ამჟამად ვერ გამოვრიცხავ იმას, რომ სახლები უკვე ზოგი დამწვარია, ზოგი დაანგრეულია, ზოგი გასხვისებულია, მართლა როგორც მიზანებს და ეს ინფორმაცია მისურვებს ხალხში. იქიდან გამომდინარე ამ ეტაპზე ნამდვილად ვერ ვიტყვი მდგომარეობა ზუსტად ხდება, იმიტომ რომ არც ფოტო არსებობს ამისი ჯერჯერობით გადაღებული აეროგადაღება და აქედან გამომდინარე კიდევ მეორე ჩვენ მხოლოდ სარგებლობთ 2007 წლამდე გადაღებული ფოტოების საშუალებით. შესახლების პროცესზე უნდა ვკითხოთ ბატონო, რომ შიდა ქართლის ძალიან აქტუალური თემა არის.
სულ ახლახანს მოხდა ახალი კორპუსების მშენებლობის დასრულება და ნაწილი გადავიდა დევნილების, თუმცა არსებობს ობიექტები, მაგალითად ნარკოლოგიური ცენტრის შენობა ალბათ იცით, იქ დღესაც ცხოვრობენ საკმაოდ გაუხსნელ პირობებში ადგილმაცვალი პირები. Თქვენი ინფორმაციით ეს პროცესი, შესახლების პროცესი გულისხმობს, როდის უნდა დასრულდეს და როდის შეიძლება ვთქვათ, რომ აღმოიფხოს სრულად დევნილთა განსახლების საკითხი. ეს საკითხი ამ ეტაპზე ჩვენზე დამოკიდებული, სამინისტროზე კონკრეტულად დამოკიდებული არ არის, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ვახდენთ შესაბამის კომპანიებთან მოლაპარაკებას, რომლებიც იწვევენ მშენებლობებს, როგორც აღნიშნეთ, გორში უკვე მიმდინარეობს სერიოზული მშენებლობები, მდინარეთან დაკავშირებით, რამდენიმე კორპუსში უკვე მოხდა ამ ხალხის შესახლება. ძირითად აქცენტს ვაკეთებთ, ასე მინდა აღნიშნო ისე დრევადი ობიექტებიდან, სადაც ხალხის ცხოვრება საფრთხე ემუქრება და გაუსაბუთისი პირობებია. იგივე ის ნარკოლოგიური ცენტრი მოგხსენებთ, აქედანაც რაღაც გარკვეული რაოდენობა ხალხის მოხდა მათი გადაყვანა და ჩასახლება ახალ კორპუსებში. მაგრამ აქ გათვალისწინება ხდება მხოლოდ იმ დევნილების, რომლებიც მუდმივად ცხოვრობენ ამ შენობა ნაგებობებში და უბრალოდ მიწერილი არ არიან და ცხოვრობენ სხვაგან. არის ასეთი შემთხვევები. კი, რამდენიმე და ძალიან ბევრი ასეთი შემთხვევების, უბრალოდ ის ხალხი ვეღარ გადაყავს უკვე ავტომატურად ეგრევე ყოველგვარი კრიტერიუმების გარეშე და ესენი რა თქმა უნდა განაცხენებული რჩებიან, მაგრამ ამას სწორად გაგება და მიდგომა ჭირდება და პირველ რიგში უნდა დაგმოყოფილდეს მხოლოდ უკიდურესად გაჭირებული დევნილი მოსახლეობა და შემდგომში უკვე განახილება ყველა საკითხი კრიტერიუმებიდან გამომდინარე, რომელიც დაწერილია სამეცნიერო ბრძანებაში. ანუ კომისია იყო შექმნილი, როგორც ვიცი, ამასთან დაკავშირებით დღესაც თუ მუშაობს. რა თქმა უნდა, კომისია არსებობს, სამინისტროში შეიქმნა კომისია, რომელიც ამჟამადაც მუშაობს და აგრძელებს მუშაობას, ამ კრიტერიუმებიდან გამომდინარე ხდება ესე იგი აპლიკაციების შევსება და შევსებული აპლიკაციებიდან უკვე ფულების მინიჭებიდან გამომდინარე შესაბამისი რიგითობის დაყენება და რიგითობის მიხედვით ხდება ამდენივე განაწილება. 10 წელი გავიდა აგვისტოს ომიდან და 6 წელი რაც ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში. თუმცა მე გავხსნე ბოლო 3 წლის დააპირებებს მაშინდელი მინისტრის ბატონი ოზარსუბაის მხრიდან. ჯერ 2016 წელს დაანონსა, რომ წლის ბოლომდე მოხდებოდა შესახლების პროცესი, დასრულდებოდა და ეს პრობლემა აღარ იარსებებდა. შემდეგ იყო 2017 წლის ბოლომდე დაანონსა. შემდეგ უკვე ახლა ვკითხულობ 2017 წლის დევნილთა სამინისტროს სტრატეგიაში, რომ აი ამ პერიოდში უნდა აღმოიფხოს სრულად ეს პრობლემა. 2019 წლის დადგომამდე შეგვიძლია თუ არა ვივარავდოთ აი 4 წელი არის დარჩენილი, ამ 4 წლის განმავლობაში სრულად მოხდება დევნილთა საცხოვრებელი პასის უზრუნველყოფა. ეს ცოტა რთული საკითხია. ეს არ არის დამოკიდებული რა თქმა უნდა კიდევ გავიმეორებ დევნილთა სამინისტროზე. და კონკრეტულად სახელმწიფოს მდგომარეობიდან გამომდინარე და ფინანსებიდან, ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ხდება ამ საკითხების გადაწყვეტა რა თქმა უნდა. სახელმწიფოს ახლა როგორც ხდება ძალიან დიდი პრობლემები გააჩნია სხვა კუთხით და სხვა ინფრასტრუქტურული მიმართულებებითაც და ასევე ერთ-ერთი არის დევნილთა საკითხები და დევნილთა განსახლებაც, რომელიც სავარაუდოდ თავის დროზე პრეზიდენტობით უნდა აღმოჩნდეს. ანუ ამ 4 თვეში ვერ ვაკონკრეტებთ მოიცავს. ეს 4 თვე ახლა ცოტა ისეთი სტრატეგიას გულისხმობ, სტრატეგიაში წერია. ნუ ნახოთ 2019 წლის სტრატეგია ახალი ხად მოხდა სამინისტროს ოპტიმიზაცია, ახალი სტრატეგია დაიწერება თავის დროზე, პრეზიდენტის ნახოს რა შედეგი გქონდა. და აი ამ სამინისტროების ასე ვთქვათ შერწყმა გაერთიანებების ინდუსტრიულ პროექტზე გადაცემა დავასრულებ. დევნილები ამბობდნენ, რომ ანუ არ ვიცი როგორ აღიქვათ მათ ეს პროცესი, დევნილები აღარ ყავს ქვეყანასო, რომ ამ სამინისტროსთან შეერთდა და სხვა სამინისტროს დარქმევაზეც იყო საუბარი თავდაპირველად. თქვენ რა განმარტებებს მისცემთ ჩვენი ეთერის საშუალებით დევნილებს, ანუ შეიზღუდა თუ არა მაინც ის ფუნქციები, რაც მანამდე იყო ამ სამინისტროს? არანაირი ფუნქციის შეზღუდვა არ მოხდა. ამ ოპტიმიზაციიდან გამომდინარე, ეს არის სახელმწიფო სტრატეგია, ალბათ და სახელმწიფო ხედავს უფრო მეტი სიკეთეს და მომავალს ალბათ ამ ოპტიმიზაციიდან გამომდინარე, ანუ მომავალი გვაჩვენებს ყველაფერს. ამ ეტაპზე არანაირი შეზღუდვა არ ყოფილა, შეუულებრივად სამინისტრო თავის ფუნქციებს აგრძელებს იგივე მიმართულებით, რაც აქამდე არსებობდა და მე რაც მომებოვარი, ასეთ გაგრძელდება და კიდევ უკეთესი პროექტები შეიძლება განხორციელდეს. ნახოთ. და გადაცემის დასასრულს კიდევ ერთი კითხვა შეიძლება, ანუ ბატონ როსტომ, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი დღეის მონაცემებით დღევანდელი გადმოსახედიდან, გარდა ამ შესახლების პრობლემისა დევნილებში, რა მიგაჩნიათ უმთავრეს პრობლემად? რა თქმა უნდა, სოციალური საკითხები, განსაკუთრებით მოთა სოციალური საკითხები და მათი საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესება. შესაძლებლობიდან გამომდინარე მაქსიმალურად სამინისტრო ახორციელებს შესაბამის პროგრამებს ამ კუთხით გამართულებით.
არის ესე იგი იგივე დევნილთა საკითხების შემსწავლელი კომისია, რომელიც აკეთებს განსახლების საკითხების განხილვას, ამავდროულად განიხილავს ეს კომისია ეჯერადი დახმარების საკითხსაც, ფულადი დახმარებაზე მაქვს საუბარი, უკიდურესად ესა და ესე გაჭირებული ოჯახებისთვის, მრავალშვილიანები ვინც არიან, ომის ვეტერნები, ოჯახის მარჩენა დაკარგულები და ატოხელადები და ასე შემდგომ. ასევე ქირით უზრუნველყოფის საკითხი, ისევ და ისევ გამომდინარე გაჭირებული სიტუაციაში მყოფი დევნილებისა, მას ეს ხდება განკურნული ვადის მიხედვით თქვა ქირების გამოყოფა, სამთვიანი ვადა არის, ამის შემდგომ ხელახალ ხდება მე ამ ოჯახის გადამოწევა და მათ თუ არ გაუმჯობესდათ საცხოვრებელი პირობები უძლდებათ ეს ქირის პროგრამა და ასე რომ მაქსიმალურად ვცდილობს სამინისტრო რომ ესეთი უკიდურესად გაჭირებული ხალხი სოციალურად აღზრდას თავს ძალიან დაჭერილი, მაგრამ ეს არის მიზერი რა თქმა უნდა, მაგრამ ასე თუ ისე მაინც შეღავათი არის ამათ. დიდი მადლობა, ჩვენ დღევანდელი გადაცემა დასრულებულია, მაგრამ თუ მიიღეთ მონაწილეობა გადაცემაში, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ დევნილებისთვის აქტუალურ საკითხებზე, კონკრეტულად მათი ქონების დეკლარირების პროცესზე, რომელიც 1 სექტემბრიდან დაიწყო გორის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.